Egan მის წინ გამოსვლელ, რომელიც სახელმწიფოებრივაზე საუბრობს. ანუ მე მაინტერესებს და ვკითხო აი ამ ადამიანს ბატონ ტატიშვილს, რომ აი თუ ესმის სახელმწიფოებრიობა რა არის, მისი პრინციპი რა არის, მისი მოწყობის არსი რა არის. აი რა თქმა უნდა, რიტორიკულ კითხვას ვსვავ, იმიტომ რომ ის პასუხს ახლა მე ვერ გამცემს. თუმცა აქ გასათვალისწინებელი არის ის ფაქტი, რომ მან მე მგონი არ იცის. თორე რომ მიცოდეს ამ აქციაზე არ იდგებოდა. ეს არის ფაქტი. იმიტომ რომ ეს აქცია მხოლოდ და მხოლოდ განსჭვალულია ერთი რამისთვის. ეს აქცია განსჭვალულია, რომ მოხდეს რევოლუცია და მოხდეს ეგრეთ წოდებული პუჩი, ანუ გადატრიალება. როდესაც მთავარსარდალი მოუწოდებს ჯარს, რომ უნდა გამოვიდეს ჯარი და ხალხის მხარეს უნდა დადგეს, ეს არის პუჩი. და სხვა არაფერი. რაც გაუკეთეს ზვიაც. ზუსტად იგივე უნდათ, რომ ეხლა გააკეთონ ამათმა. ზუსტად ხალხო, დააკვირდით. ისტორია ხოდნავ, წაგიკითხავთ, თუ არ წაგიკითხავთ, გინახავთ მაინც, თუ არ გინახავთ, გაგიგიათ მაინც, ზუსტად ანალოგიურად იგივე უნდა რომ გააკეთონ. ამიტომ როგორ უნდა დადგე ეხლა ამ აქციაზე? როდესაც ერთადერთი მიზანი არის ამ ხელისუფლების დამხობა. და ის კი არიციან, რომ თუ ხელისუფლება დაემხო, რომ საქართველოს დაემხობა. და კიდევ ერთი და იგივე წრეზე უნდა ესე ვიაროთ და ვიაროთ მთელი 10 წლების განმავლობაში და ჩვენმა მტერმა ამით სარგებელი და ხერი უნდა ნახოს. თორე ეს ეგრეთ წოდებული ჩვენი მეგობრები რომ ჩამობრძანდნენ ევროპარლამენტარები და დადგნენ ამ აქციაზე, რატომ არ მოდიან ჩვენთან, საზოგადოებასთან, ხალხთან, რატომ არ უნდათ რეალურად თუ ჩვენი აზრიც მოისმინონ? კითხვა მაინც დაუსვით თქვენ თავს. თქვენ ფიქრობთ, რომ მათ უნდათ და ჩვენ რა ქვია, ვეწინააღმდეგებით, რომ მათ შეხვდეთ, არა? მათ უბრალოდ არ უნდა ჩვენი გაგონებაც არ უნდათ, იმიტომ რომ მათ აქვთ ერთადერთი მიზანი, აქ რო ჩამოდიან. და ეს მიზანი არის ის, რომ ის საზოგადოება, რომელიც იკრიბება რუსთაველზე, მათ ელაპარაკოს, მათ თავზე ხელი გადაუსვან და ისევ და ისევ წაახალისონ და ისევ და ისევ წააქეზონ, ისევ და ისევ ჩვენი ქართველი ხალხის წინააღმდეგ და ერთმანეთს ესე აგვირიონ და დაგვირიონ. ეს არის მათი მიზანი. რით ვერ ხვდებით ხალხო? თორე, არ ვიცი, მე ამ ხელისუფლებისაც გამკვირვებია ბატონ ნიკოლოზ, როგორ შეიძლება იცი ადამიანი, შენი მტერი რაზე მოდი შენს ქვეყანაში, უშვებ და ანუ რეაგირება არის ნულის ტოლი. როდესაც ესეთი ადამიანი არანაირად არ უნდა შემოუშვა, რაც არ უნდა საერთაშორისო დონის სკანდალად იქცეს. რომ უკვე რომ იცი, რომ ადამიანი მოდი შენს ქვეყანაში იმიტომ, რომ აგრიოს, დაგრიოს, ერთმანეთს დაგაპირისპიროს, ის ძალიან საშიშია ქვეყნის ინტერესებისათვის. ამიტომ ესეთი საკითხებიც ალბათ აქტუალური უნდა იყოს, რომ ესეთი ევროპარლამენტარები საერთოდ არ უნდა ევროპარლამენტარი კი არა, თუ გინდა, ნებისმიერი ქვეყნის პრეზიდენტი იყოს და არ უნდა შემოუშვან საქართველოში. ამიტომ ცოტა დაფიქრდით და ანალიზი გააკეთეთ.